ყოველ საღამოს რვის აწუხზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ეს და ფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. ლას-ვეგასში ჩატარებული მსოფლიოს ჩემპიონატი და ქართულ ფალავანთა წარმატება დღეს ჩვენი სტუდიის და გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს თავისუფალ ჭიდაობაში საქართველოს ნაკრების მწვრთნელი ემზარ ბედინეიშვილი და ასევე დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია სანდრო ამინაშვილი, რომელიც მსოფლიოს ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა. 240-91-92-92-92-92 კითხვა და მოსა ზრება რადიო 1 წერტილით ისე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, медаლი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ წარმატებას. მოდით ემზარ თავდაპირველად თქვენ შეაფასეთ ჯერ თქვენი პირადი შეგირდის გამოსვლა, თქვენი ბიჭი როგორც მთელი ამ შეჯიბრის განმავლობაში სოციალურ ქსელში აქტიურად პოსტავდით, დიახ თქვენი ბიჭის გამოსვლა და შემდგომ უკვე ნაკრებზეც ვისაუბროთ. ჩემო ბიჭო და ამტკიცა ევროპის თამაშებზე რომ უკვე ანგარიშ გასაწევი ძალა იყო არა მარტო ევროპის მასშტაბით, უკვე მსოფლიოს მასშტაბითაც თავი გვასახელა და ჩვენ სამწვრთნელო შტაბიც ძალიან იმედიანად ვიყავით, მიუხედავად იმისა რომ ბოლო შეკრებაზე ცოტა მოიწამლა სანდრო, ცოტა შეუძლოთ იყო ერთი კვირის მანძილზე ფაქტურად არ უარჯიშია, წონაშიც დაიკლო, მაგრამ მე ლას-ვეგასში მათღიან დასვენების პროცესმა ხელი შეუწყო სანდროს და ეს აღდგენითი პროცესი კარგად გამოიყენა ფაქტურად, უკვე გამოჯამრთელებული იყო, წონაც მომატებული ჰქონდა, ფერიანი მოფერიანებულიც იყო და რა ავანსებიც ჰქონდა ფაქტურად იჭიდავა. იყო რაღაცა ხარვეზები, მაგრამ თაი ერთი სიტყვით რომ მეტყვიან თავაწეული დატოვა ეს მსოფლიო ჩემპიონატი დაგვახარა სულ და მთელი საქართველო. და სანდრო, მოდი თქვენ შეაფასეთ, რამდენად რთული იყო თქვათ ამ წარმატების მიღწევა. ემზარმა აღნიშნა, რომ ფაქტურად თამაშების შემდგომ იყო რაღაც ერთგვარი ფსონი, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატი მაინც სხვა დატვირთვის მატარებელია. კი, რა თქმა უნდა, ახლა მსოფლიო ჩემპიონატია და ყველა თან სალიცენზიო შეჯიბრიც იყო, ეს ლიცენზიები თამაშდებოდა ოლიმპიადის. ყველა მომზადებული იყო და ნორმალურად საკმაოდ გამიჭირდა. მარა შეძელი და მესამე ადგილი მოვიპოვე. პირველი შეხვედრაც ამერიკელთან შეხვდი, ამერიკელ სპორტსმენს. და აი შაკომაც განმაწყო კარგად, რომ რა ილეთებს აკეთებ და ყველაფერი განვიხილეთ და რა თქმა უნდა, მაგის გარეშე ძალიან გამიჭირდებოდა. მოგებოდა. საკმაოდ ნორმალურად კარგი ანგარიშებს მოვიგე. ამერიკის პრიზიორი იყო. დიახ. მოდით ემზარ თქვენ შეაფასეთ ფაქტურად ჯერ სანდროზე ბრძანეთ მისი მეტოქეები და საკმაოდ რთულია, როდესაც სალიცენზიო შეჯიბრიც არის ამავდროულად, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატია, მაინც გარემო აბსოლუტურად სხვა არის და ეს ყოველთვის თვალნათელია. ბევრი სპორტსმენი, ბევრი გამოცდილი სპორტსმენი დაიდრგუნებოდა სანდროს ადგილზე, ისეთი ატმოსფერო იყო დარბაში, თან პირველივე შეხვედრა პირველად ჭიდაობდი ამხელა ფორუმზე და ამხელა მოჭიდავი ახლა მსოფლიოს ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორი ამერიკელი. თან ამასთან ერთად დამარცხებულიყავს იმ მსოფლიოს ჩემპიონატზე ოლიმპიური ჩემპიონი შარიფოვი და გადისოვი. ხელწამოსაგრავი არ იყო ასევე ამერიკის ჩემპიონატზე დატოვებულიყავს ოლიმპიური ჩემპიონი სანდერსონი. ფაქტურად სანდრო არ იცოდა ამდენი ინფორმაცია მასზე, მაგრამ ფაქტურად მე მყავდა ხუთი თვით შესავლელი სპორტსმენი მე და ჩვენ სამწვრთნელო შტაბს ეროვნულ ნაკრებში. ფაქტურად რა დავალებაც მივეცით, რა უცხარი ზუსტად მარჯვენა ფეხზე ჰქონდა აქცენტი
იმის გარდა ის არაფერს არ აკეთებს, ყველა შეხვედრას აწყობს მარჯვენა ფეხიდან. სანდროს კიდეს მარჯვენა ფეხის კონტროლი კარგად ეხერხება და ფაქტიურად აი ამან განაპირობა, რომ ჩვენ დაუმალეთ იმის პლუსები და მარცხენა ფეხში, რაც უთხარეს სანდროს დავალება, ზუსტად სამჯერ გადაიყვანა იმ ფეხიდან. და ამის თქმა მინდოდა, რომ პირულად მონაწილე ადამიანისთვის ამხელა არ დათრკუნულა, საერთოდ ისე ჭიდაობს, აი აღელვება არ გააჩნია და ხანდახარ მიკვირსოლვე მეთქი აი მალადეც, რომ აი სანდროს ამ შემართებას, ამ ვაშკაცობას, რომ ძალიან ბევრი გამოსული სპორტსმენს გაუჭირდებოდა, მაგრამ გადალახა ვაშკაცურად. უფრო მე შემდეგ შეხედრებში უფრო გაუჭირდა, ვიდრე პირველ შეხვედრაში, სადაც ყველაზე რთული იყო ადამიანისთვის და სპორტსმენისთვის აი განწყობა, მოერია თავის თავს. და რაც შეეხება თურქ სპორტსმენთან, ფაქტიურად ცოტა ტაქტიკურად გვაჯობა, ვერ გადავეწყვეთ, მაგრამ ამ შეცდომას აუცილებლად გამოვასრულებთ, გვაქვს სამუშაო ოლიმპიურ თამაშებამდე და მოსამზადებელი ეტაპი ძალიან ხანგრძლივი გვაქვს. ამ შეცდომებზე ვიმუშავებთ აუცილებლად. რამდენად რთული იყო სანდრო ის ფაქტორიც, რომ აქ მედალთან ერთად ლიცენზიაც თამაშდებოდა? იყო აი ფიქრობდით, როდესაც გადიოდით შეჯიბრზე, რომ მინიმუმ ლიცენზია და მაქსიმუმ ორივე ერთად? კი, ახლა რო ჩადიხარ მინიმუმ ლიცენზიაზე ფიქრობ სპორტსმენი. და მე მაქსიმუმ მედალს მაინც ფიქრობდი, თან პირველად ვასპარეზობდი მსოფლიო ჩემპიონატზე და მედალს გეგმავდი მაქსიმუმს ჩემს. ანუ არ არის დღეს თქვათ ეს ხმამაღალი განცხადება, შედეგი მიღწეულია, მაგრამ როდესაც ჩადიხარ, შენთვის არის სადებიუტო ჩემპიონატი და ფიქრობ, რომ მედალი უნდა მოვიპოვო. არ იყო თქვათ თქვენთვის ეს ფსიქოლოგიურად დამატებით პრობლემური? ფსიქოლოგიურად ძალიან კარგად ვიყავით, ან ბაქოშიც მესამე ადგილი რო დავიკავე უკვე კარგად ვიყავი ფსიქოლოგიურადაც. რა ვიცი, მწვრთნელებმა ყველანაირად მოგვამზადეს ფსიქოლოგიურადაც. ვარჯიშებზე სამი შეკრება გავიარეთ სოფლიომდე და დიდი მადლობა მწვრთნელებს მინდა გადაუხადო, პირადად გვევარჯიშებიან, თითოეული მათგანი შემოდიან და პირადად რაც გვეჭიდავებიან ყველაფერს დებენ, რომ კარგად მოემზადოთ. აი მართლა ყველანაირად ხელი შეგვიწყეს. მინდორაშვილიო ცაკავს ეროვნულ ნაკრებში და პარაში რო გიდგას მთელი ზბორების მანძილზე და ამხელა დატვირთვას იღებ ამხელა სპორტსმენისგან და პლუს ამხელა სპორტსმენი ყავს როგორც კონკურენტი ჩვენი ძმა და მეგობარი დათო მარსაგიშვილი, უფლება არც აქვს რომ სხვანაირად გამოვიდეს ამ კონკურენციიდან გამომდინარე მიაღწია სანდრო მანდეს. აი ამის თქმა მინდა, რომ რეზოც პარაში, მეც პარაში, დათო ხო თავისთავად ამხელა სპორტსმენია და იქ არიან ბიჭები, რომლებიც იმხელა დონეზე არიან უკვე 86 კილოში, რომ ამისთვის აი დამატება მოუტანა ზუსტად აი ამ შრომის უნარიანობამ და ამ დატვირთვამ. ემზარ, აი როგორ თვლით იგივე ბაქო, თქვათ ეს მსოფლიოს ჩემპიონატი, კალენდარი წლევანდელი ძალიან დატვირთულია. არის თქვათ ეს პრობლემა, როდესაც ემზადები ერთი შეჯიბრისთვის, სრულდება შეჯიბრი და უკვე მეორე შეჯიბრზე ფიქრობ? ფაქტიურად ერთადერთი პრობლემა, რაც გაგვაჩნდა, რომ აი ეს ამერიკის დრო იყო, რომ 11 საათი უკან სხვაობის გადართვა იყო, რა როგორ გადაერთვებოდნენ ბიჭები, როგორ იმოქმედებდა. დანარჩენ შემთხვევაში ბიჭებს ისე ჰქონდა გაწერილი პროგრამა, რომ არ ქონია დატვირთული. აი ერთი ტურნირი ჭიდავა ფაქტიურად სანდრომ ევროპის თამაშების მერე, ისიც ფაქტიურად ცოტა ვერ იყო კარგად, ვერც ერთი ვერ იყვნენ თან ფიზიკური შეკრებიდან ჩამოვიდნენ ბიჭები და თავისთავად რეალიზაცია ვერც ერთმა ვერ მოახდინა, მაგრამ სადაც საჭირო იყო ბიჭები ისე შეკრება დაიწყეთ, სადაც ლეიბი იყო, უფრო მეტი დასვენებაც იყო, დატვირთვაც იყო და აქედან გამომდინარე ფაქტიურად არ ყოფილა რამე ისეთი დარღვევა აი ჩვენ მომზადების პერიოდში, მარტო აი ეს ამერიკის ფაქტორი. გასაგები, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი პრობლემა. ერთადერთი ფაქტორი. თუმცა თქვათ იგივე ალბათ კლასიკური ნაკრების წარმომადგენლები იქნებიან ჩვენთან სტუდიაში და ისაუბრებენ ამ დეტალებზე. მათი თქვათ გამოსვლის შემდგომ რაღაც ერთგვარი პესიმისტური განწყობაც იყო და ერთგვარი მთელი მოლოდინი გაკეთდა თავისუფალი სტილით მოჭიდავებზე. იყო ემზარ ეს ფაქტორი, იმიტომ რომ მათგანაც უფრო მეცელოდა გულშემატკივარი, ფაქტიურად მათ ლიცენზიის მოპოვება ვერ შეძლეს, არის მედალი, მაგრამ არა ოლიმპიურ სახეობაში. არის აი ეს დამატებითი ფაქტორი, როდესაც ჩვენ გამოდიხარ და უკვე არა მარტო ფედერაციის და სახეობის, არამედ მთლიანად საქართველოს ვთქვათ სიხარულზე ზრუნა. ევროპის თამაშებში ჩვენ დავიწყეთ, მათთვის სტიმულის მიმცემი იყო, მაგრამ ორივენაირად შეიძლება გადავშევხედოთ, ვინ როგორ დაძლევს, ზოგისთვის შეიძლება პასუხისგებლობა მომატებულიყო, რო ვთქვათ აი ბერძნულ-რომაული ნაკრები ვთქვათ ვერ გამოვიდნენ ისე როგორც ველოდებოდით,
რაღაცა მიზეზების გამო. ან პირიქით მომختارიყო, რომ პირიქით უფრო მეტი мотиваცია გქონდეს, აი ნაკრებს ისენი ვერ გამოვიდნენ და მოდი ბიჭებო ჩვენ დავდგეთ და იმას მაგივრად რაც იმათმა ვერ შეძლეს, მოდი ჩვენ შევძლოთ, ეს мотиваციაც არის, მაგრამ ამ ეტაპზე მე მგონია, რომ ნაკრები იმ დონეზე იყო მომზადებული და ისე ხმამაღალი განაცხადი ქონდა უკვე ჩვენ ყველა შემთხვევაში, რომ აბსოლუტურად ველოდებოდი მე კიდევ თქვი კიდევაც TV-ის ტელევიზიაში, რომ აუცილებლად ეს შედეგი და აუცილებლად ოქრო გჭირდებოდა, რომ დამაგვირგვინებელი ყოფილიყო ჩვენი წარმატება. ამის ოქროს გარეშე ჩვენი წარმატებას ისეთი ფაზი არ ექნებოდა და ეს ყველთან საქართველოს გაიგო. მადლობა ლადოს, მადლობა ამორებებს, მაგრამ ლადომ თელ საქართველოს, თელ სოფლიოს დაანახა, როგორ შეიძლება ადამიანი იბრძოდეს 6 წუთის მანძილზე ერთი ნაბიჯრო უკან არ გადაედგას. და მე კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ მადლობა რა თქმა უნდა ყველას, მადლობა მთავარ მწვრთნელს, მაგრამ მადლობა პირად მწვრთნელებს, იმიტომ რომ თქვენ შაკო ბატონ უგზარცხილელს, ის იყო თავი შეგირდებთან ერთად ჩვენი სტუდიის სტუმარი და მე მაშინ შეგნებულად გავყავი ეს გადაცემა, იმიტომ რომ ის მის შეგირდებთან ერთად, თქვენ შეგირდთან ერთად, იმით რომ არა თქვენი ეს შრომა წარმოუდგენელია, რომ ნაკრებში ესეთი გაზრდილი ახალგაზრდები მოდიოდნენ. აბსოლუტურად მართალი ხარ ელენე, არ შეიძლება იმ ადამიანების ღვაწლი, ვისაც ამდენი ხნის მანძილზე ჩადებული ქონდა. მე დავიწყებ სანდროს პირველი მსვლელიდან, ბატონი ბიჭიკო პაპაშვილისგან, ჩვენი ლეგენდარული გიორგევიჩიდან. ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი ადამიანია და დიდი გულშემატკივარი მთელი საქართველოს. მან დაიწყო პაპაშვილთან ვარჯიში და შემდგომ ბატონი კობა იყო მისი მწვრთნელი. შემდეგ ესტაფეტა გადმომეცა მე, ანუ ჩვენ სამივეს მიმიწვის. ანუ კობა თქვენი მწვრთნელი, ბატონი. ჩემი დიახა, რა თქმა უნდა და საუბარია კობა ლოჩაშვილზე, მე აყვევეთ ქუჩას მსმენელს, დიახ. კობა ლოჩაშვილი და ეს სამივეს მიგვიწვის, რა თქმა უნდა, ეს სული ისე არაფერი არ ხდება და ის ნავარჩევისაც რა კარავინა რა თქოს, რომ ვიღაცას არა გაკეთებული და ეხლა მე გავაკეთე. აბსოლუტურად ყველა ნაშრომი დააფასა ამ ადამიანმა. ერთის, მეორის და მესამის, რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული ნაკრების მწვრთნელები და შევაქო, იმიტომ არა რომ ჩვენი ერთი გუნდი ვართ, მართლა ყველა თავდადებით, ბატონი რეზოს დამადობით, ალეკო კახნიაშვილი, არჩილ კიტიაშვილი, დათო პოღოსიანი, ყველა გადავინაწილეთ ეს თვირთი და ბიჭებმა არ გვასახელეს და უფრო მეტი შეგვიძლია და ჩვენ ამას დავამტკიცებთ, რომ ჩვენ მეტი შეგვიძლია. დასანანი მარცხი განიცადეს ელისბარმა და ბექამ, მაგრამ აი წინა ვართ კიდე, ახალგაზრდა ბიჭები ყავს, ოლიმპიურ თამაშები მოდის და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ვასახელოთ კიდე მინიმუმ ერთი ოქროთი და დანარჩენს კიდე მერე ვიტყვი. გასაგები აუცილებლად თქვით. სანდრო, რა ალბათ არის დამატებითი мотиваცია უკვე შემდგომი შეჯიბრებების წინ, როდესაც თქვენს მიერ მოპოვებული მედლის შემდეგ ლადო ხდება მსოფლიოს ჩემპიონი, გენოიღებს ბრინჯაოს მედალს, ეს არის ალბათ ძალიან დიდი სტიმული, ხო? ფაქტურად წარმატების ესტაფეტა გახსენით თქვენ. როგორია, როდესაც უკვე ხომაგობ წარმატებული მედალოსანი შენს თანაგუნდელებს? ძალიან კარგი გრძნობა, რა თქმა უნდა, ხომაგობაც მე ხმაც აღარ მქონდა ისეთი შეხოდრები ქონდათ ბიჭოს, ძალიან გულშემატკივრობდი და მართლა რამხელა სიხარული იყო ლადონ, რომ ჩემპიონობა მოიპოვა. არ ვიცი რა, მე ვერ წარმოვიდგენდი ჩემ თავზე მეთქი, მეც რომ მოვიგო მეთქი, ძალიან დიდი ბედნიერება იქნებოდა. ლადონ მართლა სასწაული მოახდინა, ესეთი შეხოდრები ქონდა და მსოფლიო ჩემპიონობა მაინც სულ სხვა არის. მიულოცა აქედანაც ლადოსაც და გენოსაც და სხვა ბიჭებსაც კი მართალია შეეძლოთ, მაგრამ არ აუშავ რა, სხვა დროს გამოასწორებენ. აი რა მომეტებს. მოდით ემზარ ლადოზე ვწანეთ თავდაპირველად. ფაქტურად ბოლო დროის გამოკვეთილი ლიდერი და ესეც ალბათ იშვიათია, რომ 10 წლის შემდგომ სოფლიოს ჩემპიონი გახდეს იმ მწვრთნელი შეგირდი, რომელიც ზუსტად 10 წლის წინ ზეიმობდა სოფლიოს ჩემპიონობას. დღეს საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელია რევაზ მინდორაშვილი. რეზუმე ერთი გასრული თუ ორი დაიჭირა? ორი, და 10 წლის იუბილე. თვითონ იყო შემოქმედი თავის ჩემპიონობის და შემოქმედია ლადოს ჩემპიონობაში უდიდესი წვლილი აქვს. რეზუს მართლა მაგარი ადამიანია და მე სიამაყით მინდა ვთქვა, რომ მე ბედნიერი ვარ მაგისთან ადამიანთან და მაგისთან ბიჭებთან მუშაობით, ვინც არის ჩვენ ნაკრებში. ძალიან მინდა აღნიშნო, არ შეიძლება რომ გამო ჩვენი ფსიქოლოგი, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ფსიქოლოგი ზურა კახაბრიშვილი, ჩვენ გაგვიჭirdებოდა, აი ზურა რო არისო ჩვენთვის იყო ცოტა ისეთი ფაქტორი, მაგრამ აი ბიჭებმა გადალახეს მაინც და ყველა მადლობა მინდა ჩვენ ექიმებს,
მურცხოლაძე გიორგის, გელაძეს, გიორგის და თემურის უღმესი მადლობა სულელას, ვინც ჩვენ წარმატებაში წვლილი შეიტანა, სულას თამადობით რა თქმა უნდა და არ შეიძლება ამაგის დავიწყება. ყველას მინდა მადლობა ფედერაციიდან დაწყებული, ვინც ჩვენ გვერდში იდგა და ვისაც ჩვენი წარმატების ჯეროდა. ლადოზე ბრძანეთ ფაქტურად ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ხშირად უსამართლო დაიჩაგრა საჯების მხრიდან და ფაქტურად მან ამჯერად ყველას დაუმტკიცა, რომ ყოველთვის იმსახურებდა წარმატებას. აი ეს უგვირგვინო ჩემპიონი იყო ლადო და ყველა იზახოდა, რომ აბსოლუტურად დასანანი მარცხი განიცადა. ხო შეიძლება, რომ ის მატარებელი მეორე დარჩა მოიაროს, მაგრამ ისეთი ბრძოლის უნარია, რომ ფაქტურად 20-80 იყო პროცენტულა, ის 20-ც აღარ იყო ბოლოს, ისე იყო, ის დათრგუნულები ვიყავით, მაგრამ ისეთი რაღაცა გააკეთა. მე დავწერი კიდევაც Facebook-ზე რა 2080 წელს უნდა მომხდარიყო, ის მოახდინა 2015 წელს. ბრავო ლადოს. მსმენელი გველოდება, მოდით მას მოსმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, გენერალი. მოგესალმა. ძალიან მაგშაკმე. მე გახლავარ თავსურებიდან სახი კიკვაძე. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით თქვენ და უროცავ იმზარის გამარჯვებას თავისი შეგინდებმა რომ გამარჯვეს, თავისმა შვილმა რომ გამარჯვა და უსურვებ წარმატებებს. იმზარ მე სურვებიდან გესალმები და შენ მშობლებს ამირან და შურას მადლობას უწნი. შენი ასეთი სამადებისათვის კარგად იყავით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენს მსვენას. უღურვესი მადლობა ბატონო შახი, ესე იგი ერთი სტუდია, ერთი გადაცემა არ გაუმაზია ჩვენ სტუდიაში ვარ და ერეკა და ესე გვამხნევებს და თან იმნაირი კუთხიდან არის რომ მე მოხარული ვარო ესეთი მსმენელი გვყავს. უღურვესი მადლობა კიდევ ერთხელ. და ალბათ საკმაოდ საინტერესოა სანდრო, როდესაც გულშემატკივართა არმია იზრდება, მშობლები, მეგობრები გასაგებია, მაგრამ დღეს უკვე ყველა გიცნობთ, ყველა საუბრობს თქვენზე და ერთგვარი ფსონიც კეთდება. როგორი იყო თქო თქვენი მშობლების, მეგობრების შეხვედრა, როდესაც ჩამო ხვედით ლასვეგასიდან? ძალიან გაუხარდათ, რა თქმა უნდა, აეროპორტში დამხვდნენს უყველა და მართლა ძალიან გაუხარდათ. მოხარულები არიან უფრო მეტი და მეტი შემართებით. თუმცა ვინ არის უფრო მეტად გულშემატკივარი ოჯახში, ვისაც აი ყოველთვის აქვს ერთგვარი ფსონი თქვენზე გაკეთებული? მე ვიტყვი მაგას, მე ვიტყვი. ბიძაყავს სასწაულება. ლეგენდა ადამიანი რო ბაქოშიც კი მთელი ბაქო მაგ ბიძაზე ლაპარაკობდა. ადამიანი ლეგენდა, ამღზდელი мама, მშობელი, რავი, წვნელი. ერთადერთი შეჯიბრი იყო ვიზა არ მისცეს, თორე იქაც მოდიოდა. არ არსებობს რომ ამის შეჯიბრი მთელი შეყვარებულია ჩვენი ბიჭები, ჩვენი სამსტუმროთ ყველა, აი სასწაული ადამიანი მამუკა ამინაშვილი, რომელმაც აზიარა ჭიდაობას ბიჭიკო ბაბაშვილთან. და არ არის თქვა ამ შემთხვევაში რთული, როდესაც ის არის დარბაში თუ უკვე მიეჩვიეთ და კრიტიკასაც იტანთ? ბავშვობიდანვე სულ დამყვებიან ხოლმე და ჩოლებრი მიჩოული ვარ და იმასთან ხურდება, რას ლაპარაკობ, იმასთან ხურდება პარაში და მერე გადასაჭიდებს. ყველანაირად მომწყობენ, რა ვიცი, და რა ჩემდი დე ვაკეთებთ. ემზარ, მოდით გენოზებ ძანეთ ფაქტურად, აი შედეგით, როდესაც იყო 0-8, ძალიან სევდიანი განწყობა მქონდა მე პირადად და ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი ვაღიარებ და მასაც უთხარი და ყოველთვის ვიტყვი რომ აი შეხვედრა ესე შემოტრიალდებოდა. აი ეს ბოლოს 0-8 რო იყო, ისეთი რაღაც არ წავუვიდა შეხვედრა ფაქტურად, ისთან გამოცდილია, მაგრამ გენო მიცოდა რომ თუ ის რამოდენიმე დროს გაძლებდა რა, აი იცოდა რომ აუცილებლად დაღლიდა. როიტნელი რო იყო და ჯვარზე წავიდა ის და მე თვითონ უკვე დატრიალებული იყო და ტრიბუნიდან უყურებდი, რავი, რამის გული გაგუჭერდა სულელას. მაგრამ აი ის რო დაიცვა, ადგა იბრძოლა, იმ ბრძოლაში ერთი გადაყვანა რო გაუკეთა ფაქტურად თვითონ წმენა მოუვიდა. ერთს მეორე მოყვა, მეორეს მესამე და ის უკვე ხელში უკვე თვითონაც იძახოდა რო გამოვედ ხელში უკვე როგორც აი ჩვარივით გახდა, ვეღარ უგზნობდი ხელშიო და სამი წუთის მერე ისე დღეს ჩააგდო. ფაქტურად გაანადგურა. აი რა არის ეს ფაქტორი, როდესაც შეხვედრის აი ესეთი შემოbrunება შეგიძლია? ნიჭი? ხასიათი. ნიჭი ჭიდაობა შეიძლება, მაგრამ ხასიათი სხვა თემაა. აი ხასიათმა მოაგებინა, მაგრამ იმდენი ხასიათი ჩადო ფაქტურად აღარ იყო ნახევარფინალში, აი უბრალოდ აი ეს დააგდა, ეს ხასიათი და ეს ჯინი ერთი ნაპერწკალი დააგდა. აი ეს რო ვერ გადალახა ფაქტურად თან თუ დაიღალა მერგინ
Якут спортсмен, Киргизец, Сахарит, Рогамодис, Лазаретан, Имансул, Амуацала, Энергия, Пактиурат. Кидай вот им сменил, гисмент камерджоба. Камерджоба. Могу сам напить. Калия, кай, когда все магак, ты ленит, ты спонсия, и ромит, куя, не, а комплименты, ты как учитывал, так аргисту марикал, ты ромит, как читал, ты профессор, я и коля трейдой, ты рамден, не мечит, хома, колки, сука, радикал, урики, хоми, дара, и гадкет, ты не дара, а сайзет. Ай, а раз, что ты, ай, колки, там гония, холме, ай, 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 Сопротивление чемпиона гахта. Остальные тренеры, мы читали, мы сами данные детективы оставили. То амхела сакси, вот там мы сами тебе собрали, скучно, потому что остальные тренеры гахта пилорам сопротивление чемпиона. Но мы разве кого ламит телва сакасло мора. А я убрало то амбу пол, меда. А из карацо иде садамия, не это уже бускосило мои котеди ажима. А из усуде пиданси, ходи за ивесу катиси басруге, бупло изари то ай алба тоби тари гаматрабли. Ходи сука ходи да митсия, где вот кеса. Ай дивидоси, магазин, мисионер холмеда, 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 Чем дзюдози арса убрать потом? Она саугия, японец арса убия, ай вазарзе. Ай амбито Мариан японец леди Магреб, который олимпийский чемпион, имеет сатакал кредит, сатакал кредит. Ай Дено Петриасиви, ай танк, ай мочидавия, ну ай унат квата, бьезе, бунтоме булитера, сатата. Ай рато има себя ходберу, ай хосер бакуэля схвара, что а контроле, ай рулага топинг, има зерога, а контроле, сэ тудага. Ай раз гмате, бубрало тханиска, нитикрия, хобезе, рамбе дихание, топинг. Касагебия, ты димат, лобадам, эмзар, моди тупасу хочу, ансрад. Мы организовали допинги, да, руки разгмате, смотрим, эффекты руга, крагаца, если организовали, не хла, фактура, ты хла, руки слида, но то слам дия, да, цесис, дисквалификация. Сумца, когда вот халкочах, гено, сром. Асла параку гено гмирия, да, и ухеда вот ими сару, что да, чавар на кода гмирия, да, асула, умалис донезе гено. Да. Идем к отсечивитхвас. Мрачехеба, мы мида китхот. Фактурат программа максимум еще сроле були. Эксцентрический категории да нотхшик вакс лицензия. Моди там лицензия, анте бишь сахебат спортане. Та рада когда тмат медламте. Та вид скрипа. Утанил кенчадзе чуени. Ахал газа спортсмени залиани медисмом сами спортсмени залиан. Аркия дамиани да гулмот гине мувардише. Убралот масисети. Хлам тависа сакши кое-ла соплю чемпион за верхтое бада урпронзе ибзода адамиан югор шеле ва мазерами аугица мукстис адамиас фактура тавадзе ул мадато ва тиде бисакартолю чемпионате юнайри спортсмене би югор скоте хабала шуилия якуба шуили зура би есе тимоци наагдеге би царматы були спортсмене би гаи арада мас радхма мунда шеезлю да мас ром шеезлю европис тамашевзе им соплю с момовал чемпионтан фактурат ай отхи тотхзе тасанани марцы хувер михо ламдонезе туара как рагаца убрало тахалгазе би соплю с чемпионат икац бразилия шиго им взаура айкит акет да ям фактурма упро и мукмеда чем мисазрит Затан, албат гама уцелува, па дара би чија джерда, мас ма мавали агда, ратхма мунда и медија сакартуелос. Сахелепс тијах. Самозда, тотхмети килуц, ратхма мунда и кој име дебару лицензија сајихпс. Ки батану, ки да вртим смене ли гисмент? Могесал ма бит. Самом шедовиса, чему Елена Эрдгулот, ви пасо журналисто, чену... Могесал ма бит, могесал ма бит. Мадробели у арво мојцвеце, самарели бича би. Тиди гули таза сули дилу цам цухвелас. Кахаре буле би вас, марто без дяра, цели сакар целоро. Чуен и дроши априя, леда чуен и химни. Бога смени дес. Маркари я шеили ва цаго с маграм, арари гули на фатка, ами ва цунда и хозда моге ва с маграм. Роца гули е нас имжвиде, да роца мети им да, а е сари хозда пери.
ეს იქნება ჩამოყარგებო. გაგახარო დღეს მე კარგად სიხარულით და გარბაჟურებს გისურვებთ. გასაგებია, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნამდვილად სასიამოვნოა, რომ შესაძაც აი ეს გულ შემატგიროს თქო ყველა თაობის ადამიანს და ყოველთვის აქვს შენი იმედი. ეს არის ერთგვარად სასიამოვნოც და კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი ფსიქოლოგიური ფაქტორით. შესაძაც მიდის ნაკრები და უკვე წინასწარ არის მოლოდინი. რამდენი ოქრო იქნება? მე გეტყვით. ხუთი ბრინჯაური ყოფილიყო, ხუთი ვერცხლი ყოფილიყო და რამოდენიმე ხო ამხელა დიდი შედეგია, მაგრამ ლადოს ოქრო, ეს სხვა თემა, ოქროზე ორიენტირებული გუნდისთვის, რა თქმა უნდა, ქვეყანა სხვანაირად წარმოჩინდება. ამხელა ეროვნული დროშა, ამხელა გიმნი, ეს წარმატება უხარია ქართველებს, მეტი რა დაგვჩენია, რომ ამ სპორტით გავეხაროთ, ხან ძიუდოა, ხან თავისუფალი ჭიდაობა, ბერძნული მოვლენა და ესე უნდა ვიტრიალოთ და გავახაროთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი გულშემატკივარი. სხვა არც გვაქვს გეგმაში რამე და იმედი გვაქვს, რომ ოლიმპიური თამაშები და თავალწეულები დატოვებს ჩვენი მთელი ოლიმპიური გუნდი. ჩვენ ვისაუბრებთ თქო თან ამზადების დეტალების შესახებ, მაგრამ სანდრო, აი რა არის თქვენთვის მთავარი, ანუ რა თქმა უნდა ოლიმპიური ჩემპიონობა, რა თქმა უნდა მეტი წარმატებები და როგორ ფიქრობთ, აი რამდენად რთული იქნება ამ ყველა ბარიერის დაძლევა? ანუ რა უნდა შეცვალოთ თქვენს ცხოვრებაში და ხასიათში, რომ ამ ყველაფერს მიაღწიოთ? შეცვლა დიდი არაფერი, ძალიან დიდი მონდომებით უნდა გავაგრძელოთ ვარჯიში, რა თქმა უნდა. თითოეულ ნიუანსი ყველაფერი უნდა განვიხილოთ და ეს მოწინააღმდეგეები და ყველაფერი რა თქმა უნდა ხასიათია რა. ხასიათით როცა იქნები, წარმატებაც იქნება. მომზადებასთან ერთად, რა თქმა უნდა. აი ეს ხასიათი როგორ ჩამოყალიბდა? არასდროს ჰქონდათ ეს განცდა, რომ აღარ მინდა, მოდი დავანებებ თავს და ვარჯიში მომბეზრდა? ეს ახლა ყველა სპორტსმენს რა თქმა უნდა წარუმატებლობის შემთხვევაში აქვს პატარა ესეთი გულის წყენაც არის ხოლმე, რა თქმა უნდა, მაგრამ ისევ მე ვარჯიშზე მიხვალ და ისევ ვარჯიშიდან დაჭიდაობაზე გამოხვალ და ისევ განეწყობი ამ შემართებისთვის და ბრძოლისთვის. ემზარ, მოდი თანეთ როგორ შეგირდია სანდრო? ეხლა მინდოდა მეთქვა რომ ამბობდით, რომ ეს ვარჯიშზე რა განწყობა შეიძლება საქართველოს სულ ორ კაც კონდეს ნაშრომი, რაც სანდროს აქვს ნაშრომი, მაგრამ ცოტა მიზანმიმართულობა აქვს და შრომის უნარიანობა არ დაეწუნება ადამიანს. უბრალოდ ინდონეზია იტვირთავდა თავს, რომ ხანდახან საზიანო იყო მისთვის. ჩვენ ზუსტად ეს დავალაგეთ მის სპორტულ ვარჯიშებში და რამოდენიმე ხანი მე ფეხის ტრავმაც მიიღო, ორ დღის მაგივრად 10 დღე და დავასვენეთ, ფაქტიურად იგრძნო მან, რომ ეს ხანდახან დასვენება მის სპორტულ წარმატების ერთ-ერთი მომტანი იყო. ეხლა ხანდახან რო გადატვირთვის პროცესი ხوار დავისვენა შაკომას მაგას იტყვის ხოლმე და რეზუმასწავლებელთან მივა და ბევრი არ მომივიდეს და ფაქტიურად უკვე სპორტსმენა ეს კოლაჟი დაიჭირა რა ამ ადამიანმა. ერთ დროს არაფრის მომცემი სპორტსმენად, აი თქვა, აი საშუალო დონის სპორტსმენი იყო სანდრო პერსპექტიული, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ დღეს გაიღვიძა და უცბად ყველაფერი მოიგო. გახდა საქართველოს ჩემპიონი, წამოვიდა ამხელა იმ წელს 23 წლების საქართველოს ჩემპიონად წააგო. როგორ შეძლოთ თქოთ აი ამ პაუზაში რა შეცვალა ემზარ? მოდი მაშინ ასე დავსვამ კითხვას, რა შეცვალა რომ საქართველოს ჩემპიონი გახდა დიდებში? ერთად დავიჭირეთ ეს, აი ეს მომენტები რაც ქონა ვარჯიშის პროცესში, ერთად დავიჭირეთ, მივედით სწორ დასკვნამდე, სწორი ვარჯიშები გავაკეთეთ და აი ჩემი მეორე მოსწავლე ირაკლი მწუთულის ის კაი ადამიანი და კარი სპორტსმენია დამარცხდა 23 წლიანებში და აქედან წამოსული ფაქტიურად ისევ დიდების საქართველოს ფინალში შეხვდა და სანდრომ დაამარცხა. აქედან წამოსული ცოტა ფსიქოლოგიური მოტივაცია ჰქონდა უკვე. უკვე ისე წამოვიდა, რომ ყველას გვიკვირდა ერეზუს ზვილიძე ხოთაბიჭ როგორ მოიმატა სანდრომ. წონაში 86-7 კილომდე მეტი არ გადიოდა. ვერ იმატებდა, ისე იყო, აი დაღლილი იყო ადამიანი, მთელი ცხოვრება ვარჯიშობდა დაღლილი. გახდა 92 კილო და მე რქვევით ჩამოსვლა უჭირდა და ეს ენერგია მოიმატა და რა თქმა უნდა თვითონ ადამიანი გრძნობ რა უკვე მონა აი წამოხვედი როგორც ეს იყო არამიზნობრივი წვრთნის შედეგი ზარ სწორი მიზნობრივი სწორად ხო არამიზნობრივი რა თქმა უნდა საწარჩიში აი ეგ იყო მაგის შედეგი და მე როგორც ელემენტარული გამოსწორდა ელემენტარული ყველა რომელიც საქართველოს ნაკრებში ვარჯიშობს ყველა არის უმაღლესი დონის სპორტსმენი მაგრამ რაღაც დეტალი რომელიც აი ხორც რომ არილი დააკლდეს ზუსტად ანალოგიურია. ელემენტარულს ვერ გააკეთებ რაღაცას და 10 ნორს კი ვერავინ ვერ წააგებს. 2-1 წააგებ, მაგრამ სულ წააგებ 1 ნორს წააგებ, 3-2 წააგებ, იმიტომ რომ რაღაცა გაკლია. ის რაღაცა გასაღები უნდა ვეძებოთ უკვე ამ და ესე მიდის მიზანი.
წარმატების. ანუ დღეს შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ნაკრები სრულად იქნება ოლიმპიადაზე წარმოდგენილი. დარწმუნებული ვარ, ეჭვიც არ მეპარება 74 კილო ისეთი ძლიერი ყავს, რომ ფაქტიურად ზურა ბერბოწონაშვილი 23 წლიანების ევროპის ჩემპიონი, ჯაბა ყველაშვილი რა თქმა უნდა უწონის ლიდერია, იაკობ მაქარაშვილი, აგერ ტარზან მაისურაძე, ისეთი შემართების ბიჭები ყავს, რომ ამ წონაში აუცილებლად მედალს გავაკეთებთ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი კონკურენცია მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ აი ამ მსოფლიოს ჩემპიონატზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელს უთხრა, რომ სანდრო გახლავთ საქართველოს ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სახელმწიფო საზოგადოებრივი კოლეჯის სტუდენტი. ფაქტურად მთელი კოლეჯი ამ შეჯიბრის განმავლობაში ერთგულად გულ შემადგენლობდა და შემდგომ ყველაზე იმობდა მის წარმატებას სწავლის პროცესში. და მე აქვე ვეთყვი ჩვენს მსმენელს, რომ კოლეჯი კვლავ აცხადებს სტუდენტთა მიღებას და დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომი თაობები კიდევ არაერთ და მნიშვნელოვან წარმატებას ჩაწერენ აი ამ კოლეჯის ისტორიაში. რამდენად რთულია, როდესაც სწავლობ, ვარჯიშობ და ყველაფერი ერთად? რთული ახლა, რა თქმა უნდა, რთულიც არის. ხელშეწყობაც არის, რა თქმა უნდა. ხელშეწყობენ და იმით. თან მარტო მან არ სწავლობდი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტშიც, ფაქტურად დაამთავრე უკვე. ანუ გინდათ რომ საბოლოოდ შემდგომის ჭიდაობას დაუკავშიროთ თქვენი ბედი და მწუხთნელად გააგრძელოთ მოღვაწეობა? ჯერ მაგაზე არ ვიფიქრია, ჯერ. ჯერ აქტიურად სპორტი. ჯერ აქტიურად სპორტი. მოდით მთლიანად მსოფლიოს ჩემპიონატი შეაფასეთ ემზა, როგორც გულშემატკივარმა და როგორც პროფესიონალმა. იმიტომ რომ ბატონმა ნუგზარმა და ბიჭებმა ბრძანეს, რომ ლასვეგასში ეს სხვა თვალით, უფრო სწორად სხვა თვალით აღუქვით ყველაფერი ის, რაც მსოფლიოს ჩემპიონატზე ხდებოდაო. ძალიან მართლა მაგარი იყო. აი ლადოს ჩემპიონობა ხო ნახე გარედან რამხელა ეფექტი ჰქონდა და წარმოგიდგენია ის, რომ ლაივში ნახო პირდაპირ იმ დარბაზში რაც ხდებოდა, ენით აუწერელი სულ. აი მთელი როგორ აი ეს გამოძახილები, ეს ამერიკის ამდენი რა მინიმუმ 15-20000 დარბაზი სავსე იყო რაღაცა ზღაპრული ლატოსფერო და ჭიდაობები იყო. ყველაზე მთავარია მაგარი თავის ყოჭიდობას არაკლია დაძაბულობა და ეს ბრძოლის უნარობა სულ არის და რაც მინდა აღვნიშნოა იმ ბატონ მანუჩა რომაც თქვა სანამ ჩვენ ჩავიდოდი ბერძნულმოულშიც იყო რო არაზოს არ ყოფილა ისეთი ლამაზი ჭიდაობა და მაგარი ჭიდაობები იყო ბერძნულმოულშიც. ანუ ეს ყველაფერი ამზად განაპირობა იმ ბოლო პერიოდში ფილაში განვითარებულ მომენტებმა და იმ განგაშის არმა, რომ შესაძლო იყო ამ სახეობებს ოლიმპიადა დაეტოვებინა. რა თქმა უნდა, უკვე ერთ-ერთი სერიოზული სახეობებია უკვე. აი, უბრალოდ თუ ელემენტარული აღარ არის იმდენი კატასტროფული მსაჯობა, როგორც ადრე იყო. რაღაცა ხარვეზი არ არსებობს, რომ არ იყოს. ყველგან არის და ეს ამ აღმოფხვრა არ არსებულია. ესია ჩვენთანაც ახლა დარჩენილია ფაქტიურად მიზერის დონემდე. და აი სხვა ქვეყნები რომლებმაც გაგაოცეს, იყო თქვათ ესეთი სხვა ქვეყნის წარმომადგენლები? ვიზეც ჰქონდა აქცენტი, რომ ესე წარმატებულად იჭიდებდნენ, იმერმა იჭიდავს. დანარჩენი არავინ არ იყო ესეთია. ფაქტურად ამერიკა გეგმავდა იმას, რასაც გეგმავდა, მაგრამ არ გეგმავდა 97-ში ოქროს მედალს სასწაული მოახდინა იმ 19 წლის ბიჭმა და ისიც ჩემპიონი გახდა. სხვა ეხლა იტალიელი იყო სენსაცია. მაგარი მოჭიდავია, რა თქმა უნდა, კუბიდან არის წამოზული, უკვე 19 წლის უკვე მსოფლიოს ბრინჯაოს პრიზიორი იყო 2010 წელს და უკვე 55 კილოდან 76 კილოში რა სენსაცია მოხდინა, ყველა შეხვედრა ხო აი სასწაული ბრძოლის უნარიანობით მოიგო, აი კბილებით გავაიჭიდავა სულ ყველა შეხვედრა რა, ეს იყო ერთ-ერთი სენსაცია რა თქმა უნდა. დღეს ფაქტურად რადიკალურად არის შეცვლილი ქვეყნის მდგომარეობაც, დამოკიდებულება სპორტისადმი, არ წყდება გული რომ დღეს არ ჭიდაობთ? წყდება, როგორ არ წყდება, აბა დღეს ხალხი თქვათ რომ დამარცხდება, იმას მაინც ოცნებობს რომ და ჩემპიონთან წამოგო და ორი ოლიმპიური თამაშები ჩემპიონთან წავაგე და ფაქტიურად ბრინჯაოსთვისაც არ მქონდა შანსი ისეთი წესები იყო თან 90-იანი წლები გამოვიარე თან ამხელა პრემიებია დღეს ფაქტიურად რაც იყო ეხლა ღმერთმა ამაში გამემართლოს რომ ჩვენმა საქართველოსში ჩვენმა მოჭიდავებმა გასახელონ და პირად მოსწავლეებმა რა თქმა უნდა ამისთვის თავს არ დავზოგავთ თავს რა თქმა უნდა. როგორ მოემზადება ვთქვათ ნაკრები მოდით მთლიანად ოლიმპიადის პერიოდის შესახებ ძანეთ? ამ დღეებში ხ დავგეგმავთ ახლა რამოდენიმე საერთაშორისო ტურნირი, აუცილებლად უნდა გადავხედოთ ჩვენ ბიუჯეტს რა სახსრები დაგვჭა ახალ წლამდე რომ ჩვენ გავიაროთ. არის რამოდენიმე კროზნოში ძალიან დიდი პრიზია $20,000 შეჯიბრია და
აქედან უნდა დავიწყოთ მომზადება და რა თქმა უნდა ეხლა ვეღარ გადავწვით უკვე ევროპის ჩემპიონატი მომახლოებულია უკვე აღარ იქნება თქვა აპრილისკენ მარტის დასაწყისში შეიძლება იყოს და ეს ოლიმპიურმა ფაქტორმა განაპირობა რომ ოლიმპიური წელია და კი ბატონო ხო და უკვე დეკემბერში ვაპირებთ საქართველოს გეგმავთ ხო ჯერ დადასტურება არ შემილია 100%-იანი მაგრამ ჩვენ დავძლებთ ცვლილებები და გადავწყვეტავთ სადღაც დეკემბრის შუაშკვი თქვა ახალ წელს ვერ გავაკეთებთ და სადღაც მაგდროს ვაპირებთ საქართველოს ჩემპიონატი აქედან დაიწყება ევროპის ჩემპიონატზე მომზადებას დავიწყებ ფაქტიურად. ანუ შეჯიბრებები, სადაც გათამაშდება ლიცენზიები. სამი ტურნირი იქნება. ერთი არის აზიაში, მონღოლეთი უმას პირდებს, სერბეთი და თურქეთი. და კარგია რომ შუალედში მონღოლეთი არ არის, იმიტომ რომ ფაქტორი გადაფრინდი, მე გადმოფრინდი ისევ ევროპაში წადი. ფაქტურად დაიწყება ორი ერთად იქნება ევროპაში და აი ამ ტურნირებისთვის შეიძლება რამოდენიმე ვარიანტებიც განვიხილოთ, ანუ ერთმა სპორტსმენმა ისე ახლო-ახლოა ფაქტურად არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ თქვათ, ვინც ბერწონას იკლებს, რომ ორივე შეჯიბზე კონდეს გათვლა მას. ამას სამწვრთნელო შტაბი გადაწყვიტავს ახლო მომავალში. ანუ არის დღეს ის კონკურენცია, თქვათ, ვისაც შეუძლია რომ ეს ბარიერები დაძლიოს. განსაკუთრებით იმ წონებში, სადაც ლიცენზია მაინც არ გვაქვს დღეს. მეუხედავად იმისა, რომ რეზერვი როგორც თავად ბრძანეთ არის. კი, რა თქმა უნდა, 66 კილოში ჩვენი კენჭაძე, რომელიც პირველი ნომრად ითვლება, მას ყავს ორი სერიოზული მოწინააღმდეგე, კოტე ხაბალაშვილის, რომელიც ევროპის ბრინჯაოს პრიზიორია, ზურაბ იაკობაშვილი, რომელიც ევროპის ვერცხლის პრიზიორია და ჩამიზოსთან დათმო ფინალური შეხვედრა ევროპის ჩემპიონატზე 23 წლამდე იტალიელთან. არის რამოდენიმე კარგი ბიჭი, რა თქმა უნდა, 66 კილოში. ანალოგიურ სიტყვის 74-ში რაც ჩამოუთვალე ევროპის ჩემპიონი, სოფლიოს პრიზიორი, ევროპის ჩემპიონი ახალგაზრდებში და აგერ მაქარაშვილი, რომელიც უკვე ფაქტიურად უკვე ჩამოყალიბებული სპორტსმენია 29 წლისარი და ეხლა მას აქვს ის ასაკი, რომელიც კონკურენციას რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში გაუწევს. თავად როგორ აფასებთ, რომ ყველა ზონაში არ თამაშდება ლიცენზია, ეს იგივე სპორტსმენისთვის ალბათ მაინც ძალიან მტკივნეული ფაქტორია. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ეხლა ბეკალომთაძეს არა აქვს ის ზონა, რომ 60-ში გადავიდეს, ფაქტიურად არა აქვს ის ზონა, რომ 60 კილოში 60 კილოს ქვევით ჩამოვიდეს, ფაქტიურად ესე ჰაერში გამოკიდებულია, მაგრამ ჩაილის ოლიმპიური ყველასთვის არ არის ალბათ, მაგრამ დათრგუნულია ხალხი, რა თქმა უნდა, ეხლა იგივე თქვათ, ლასვეგაში თუ ქონდათ საუბრები სხვადასხვა მწვრთნელების და ნაკრებების წარმომადგენლებთან და ისინი როგორ აფასებენ ამ ფაქტორს, საინტერესოა. ლასვეგაში ისეთი დატვირთული რეჟიმი იყო და ისეთი გადარბენაზე იყო ხალხი მაგ თემაზე, საერთოდ არც მახვილდება ფაქტიურად, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენი გადასაწყვეტი არ არის და ჩვენ ვერ გადავწყვიტავთ. თუმცა რომ იყოს პროტესტი იქ, იმას არ გაითვალისწინებს ფილა? ხო, იყო პროტესტი, რა თქმა უნდა, მაგრამ ფილაზე არ არის დამოკიდებული ფაქტიურად ოლიმპიურმა მსოფლიო ოლიმპიურმა კომიტეტმა გაგუკეთა ეს შევიწროება და ეს ჩვენი ზონა მოგვაკლო, ერთი იქიდან მოგვაკლო, ერთი თავისუფალ ჯიდაობიდან და ქალებს დაამატა ეს ორი, რომ ქალებიც იყვნენ პოპულარული ოხტებით. აქედან გამომდინარე ფილას არ ძალუც ჯერ დატოვა ოლიმპიურ თამაშებში ჯიდაობა და ეხლა კიდე ყველა მედალზე რო იბრძოლოს ალბათ ოლიმპიურ კომიტეტთან უჭი სამის გაკეთება. ქალთა ჭიდაობას როგორ აფასებთ? ქალთა ჭიდაობას რა თქმა უნდა ცოტა უჭირს საქართველოში, მაგრამ ამ ქალთა ჭიდაობის ფაქტურად დამფუძნებელი დავით პოღოზიანია, პირველი შეგირდები მას ხავდა და ეხლა წავს და ძალიან ეიმედება რომ ეს გოგოები წარმატებას მოუტანენ. შემდგომში იქნება თბილისშიც ამოვიდეს, ცხეთაშიც არიან, დიტო რობაკიძეს თერჯოლაში საყავს რამოდენიმე გოგო და იქნება ეს ცოტა კონკურენცი, შედეგი რომ წამოვიდეს და ვიღაცამ დაინახოს რომ აი შესაძლებელია რომ ქალმა საქართველოს შედეგი გააკეთოს როგორც ძიუდოში მოხდა და ძალიან მოხარული ვიყავი რომ ამდენი ევროპის ჩემპიონი, ოლიმპიური ჩემპიონები დავინახეთ ჭაბუკებში. აი ჩვენთან ფაქტურად აი ეს ამის დეფიციტი გაგვაჩინა ძიუდოში. არის მსოფლიოში თქვა პოპულარული? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ძალიან კაი საყურებელიც არის. დღეს ინდონეზიამ ისე მაგრა ჭიდაობენ, რომ უყურო ხანდახან, აი გაგიკვირდება, რომ ამ დონეზე როგორ შეიძლება ქალი მოამზადოს თავისთავად, მაგრამ აი უმაღლეს დონეზე თამყავს ლეგენდა. 12-13 წელს გახდა იაპონელი ჩემპიონი სოფლიოს. სამჯერ ოლიმპიური ჩემპიონია ამასთან ერთად. თქვენ როგორ აფასებთ სანდრო ქალების ჭიდაობას? როდის ახლა ასე მეტი საუკუნე განვითარდა. კი, უნდა იჭიდაონ რა ვიცი. თუმცა ბიჭებმა თქვენს რომ ძალიან არ მოწონთ თქვენმა თანაგონდელებმა ბატუმ და გენომ.
მოსაწონი რა თქო კაი საყურებელი არის რამაზი მანდილასანი რო იჭიდავს კარგი არის ყველა ქუხნა შუარი იქნება ვიღაცა რაღაც ეთხოვნა დაკავდეს და მაინც დამენჭიდობა ვიცი ვიცი სხვა ადამიანები განსხვავებული უნდა იყოს ძალისმიერი უყვართ და ეგ არის გასაგებია ფაქტიურად აი ოლიმპიადამდე სულ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება ამიტომ არ და როგორ თვლით რამდენად რთული იქნება ოლიმპიადაზე გამოსვლა მე ვფიქრობ რომ მით უმეტეს იმ ნაკრებისთვის რომელიც თუ კი გადავხედავთ ბოლო ოლიმპიურ თამაშებს ყოველთვის იყო მოწინავე მე ვფიქრობ რომ ჩვენ შეგვწევს ზალა ოლიმპიურ თამაშებზე წარმატებით რომ გამოვიდეთ თავარია არ იყოს ტრავმები ღმერთმა დაგვიფაროს ამისგან რაც ახლა ჩვენ ფაქტიურად ტრავმების გარეშე ჩავამთავრეთ მოსამზადებელი ეტაპი და ჩვენ წვრთნელები სულ მაგას ვაქცევთ ყურადღებას რომ ვინმე ზედმეტად არ იტკინოს რამე თქვათ მოვარიდოთ იმ თამაშებისგან რომელიც თქვათ მავნებელი იქნება მომზადების პროცესში აი თავარია რომ ტრავმა არ იყოს მოწამლები და რამე ეს ინფექციური დაავადებები და ამას რა თქმა უნდა ზურა კახაბრიშვილი ჩვენ დარწმუნებული ვარ რომ ამებს აგვარიდებს ყველაფერს და დანარჩენ ჩვენაც შეგვეხება მე მგონია რომ გავართვევთ კარგად ერთი პრობლემაა აი ბრაზილიის ფაქტორი იგივეს მე მგონი უფრო ადრე წავართ და მოემზადებით აკლიმატიზაციისთვის და ოლიმპიურ თამაშებს რთული იყო ლასოგაში აი ბიჭების გადაწყობა კა ბიჭებმა სხვათა შორის მე ახლა ვერ ჩავედი თავიდან და თქვენის რო ბოლოს აი ტკიბზე ჩავასარი ნაკრებს რეზოსულტან და ბიჭებთან მქონდა რა თქმა უნდა ლაპარაკი ყოველთვის. მიუხედავად იმისა, რომ იყო ეს ოფიციალური მეწვევა, მაინც ვიზებთან დაკავშირებით იყო საკმაოდ სერიოზული პრობლემები და სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ ბოლო წამს ჩახვედით ლასვეგასში. დღემდე ვერ გავიგე რატო უარი არ უთქვიათ ჩემთვის, დაილოდეთ პასპორტს სამ დღეში და გავიდა სამი კვირა. ფაქტიურად აი ეს იყო პრობლემა სამი ადამიანი დავრჩი ჩვენ დელეგაციიდან ზაზა ჯიბლაძე, რობერტ კობლიაშვილი და მე, რომელსაც დღემდე არ მოხსულია პასპორტი. პოსტაში არ ვიცი რა პრობლემაა, მაგრამ იმედია რომ კარგად ჩაივლის ყველაფერი. ეს ამერიკის ფაქტორია მარტო ერთადერთი რომელიც ძალყე სახელმწიფოა როგორც საელჩო. დიახ. და იგივე ვთქვა თქვენ ბრძანებით აი ამ ფაქტორზე, რიო-დე-ჟანეიროს ფაქტორზე, რამდენად რთული იყო ბიჭებისთვის გადაწყობა. მაგას ვიძახოდი ახლა რომ ცოტა გვიან კი ჩავედი, მაგრამ რეზო მეუბნებოდა და პრობლემა არ აქვს. ფაქტიურად ისეთი მგზავრობამაც შეუწყო ხელი, რომ შუაღამეზე ჩავიდნენ, ფაქტიურად დაღლილები რო იყვნენ ამ ხელ მგზავრობის მეგრე, რო დაიძინეს ფაქტიურად უკვე დილიდანვე უკვე ამერიკის ცხოვრებაში იყვნენ. აი დროის ფაქტორს ვამობ რა, დილას გაიღვიძეს და უკვე დილაა. და ამიტომ გამომდინარე მაქსიმუმი 2-3 დღე და ის დაალაგდნენ თავისუფლად. იმიტომ იყვნენ ესე გუნდმა, რომ ფაქტიურად ნორმალურად იჭიდავა. აი ამ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ კლასიკებს უფრო გაუჭირდათ. რამე მათ ესე გადაწყვიტეს და რამოდენიმე ქვეყანა მართლა შეჯიბრის დაწყების დროს ჩავიდა და ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ხელა მხოლოდ ერთხელ სიდნეიში გამოვედი და მე მაგალითად იმოქმედა ძალიან ვაფშე ამ ქვეყანაზე არ ვიყავი რომ იყვენ ისე გამიჭირდა სიდნეის ფაქტორმა ძალიან იმოქმედა ჩემზე ვერ ჩავედი ვერც ადრე ჩავედი ვერც გვიან ჩავედი 4 დღე ადრე ჩავედი და უფრო აი ძალიან ეიფორიაში ვიყავი და სულ მეძინებოდა და ვერ გადავეწყე სანდრო, როგორი იქნება თქვენი დღის რეჟიმი ოლიმპიადისთვის? ალბათ ოლიმპიადაზე უკეთესი სინჯის медаლი არის დღეს უკვე თქვენთვის მაქსიმუმი. კი, უკეთე როგორი იქნება მომზადება, რა თქმა უნდა, ისე ყოველდღიური დაუზოგავშრომა. და რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება, უკეთესი სინჯის медаლი. ნახოთ. დაველოდოთ როგორი იქნება. კიდევ ერთხელ განმეორდები და გითხავთ, არაფერს შეცვლით აი ამ ვარჯიშის რეჟიმში, ანუ არ არის ის პრობლემა, რომელზეც დღეს უკვე საუბრობთ მწვრთნელთან ერთად, ამისა და მოსწავლესთან ერთად, რომ მოდი აი ეს დავხვეწოთ. აუცილებლად ამოსულეს აი კიბებზე რომ მოდიოდით, იმაზეც კი საუბრობდით. გუშინ ფაქტურად დილის 7-ზე დავიძინე ისე ყველა შეხვედრა სახლიდან უყურე და იმდენი გვაქვს სამუშაო ზერ კიდე ფაქტურად ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო და აუცილებლად ვიმუშავებთ ჩვენ შეცდომებზე და რა თქმა უნდა ჩვენ დადებით ის გაუჯობესებას ვეცდებით. და ბოლო კითხვა, რა სპირდებით თქვენ გულშემატკივარს? ჩვენ გულშემატკივარს ვპირდები მათ თანადგომას და ჩვენ თანადგომას აუცილებლად დაუფასებთ თელ საქართველოს და ერთი მინდა რომ მიუსაძიროთ გარდაიცვალა ჩვენი დათო კვინიკაძე, ჩვენ ფიზკულტურის ინსტიტუტიდან მოყოლებული ძალიან კაი
ურთიერთობები გვაკავშირებდა და სულ ყველა მოჭიდავეს ეხმარებოდა და ძალიან გული დამწყდა რომ ეს ადრეულ ასაკში მან ფაქტურად ის იყო ჭიდაობის კათედრის წარმომადგენელი ბატონ გურამ რატიშვილთან ერთად ბატონ თელ საქართველოს და თელ მის ოჯახს მიუსამძიმრებ ამ უდიდეს ტრაგედიას ყოველთვის ცდილობდა რომ ყოფილიყო თქვენს გვერდით ნამდვილად დიდი დანაკლისია ეს მისი ოჯახისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის ვინც მას იცნობდა დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად წარმატებები და მე მჯერა რომ არა მარტო ამ სტუდიას არამედ ტელეეთერსაც ძალიან მალე დაეპყრობთ და ყველა სტუდიის როგორც ჩემპიონის რანგში იქნებით ყოველთვის წარმატებული სტუმრები ყველგან და ყოველთვის მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად მე უკვე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ მადლობა ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე